როგორ არა, ვემზადები. ყველაფერი მზად მაქვს თითქმის. შენ რა ქენი, გააკეთე გოზინაყი? რა? გაგიჟდი გოგო, ნაყიდი უნდა ჭამო? რა ხალისი არ გაქვს, ახალი წელია. აუ, სად წავიღო ეს ლეპტოპი? დედა! კაი, გავიქეცი ეხლა. წინასწარ გილოცავ. მერე რო ვერ დაგირეკო. ახალ წელს ხო იცი რა უცნაურადაა ეს ხაზები გადატვირთული. დედა! ხო, რა იყო, მოვდივარ. სად ჩავდგა ეს ლეპტოპი? ლეპტოპი? მომეცი აქ. აიღე ეს. საცივი. ხო, რას მიყურებ? ამ ახალ წელს უცნაურობები უხდება. ხო, გავდივარ, მოიცა, მოიცა. 7 6 5 გავედი. შემოვიდე? მიდი, მიდი დროზე, თორე მოვიდა ახალი წელი. გილოცავთ! კეთილი იყოს ჩემი ფეხი, გილოცავთ უცნაურ ახალ წელს, ხვავი და ბარაქა შემომეტანოს, გილოცავთ! განწყობა ბატონებო, განწყობა, ახალი წელი. ეს აქ დავდოთ. ეს შევავსოთ მეგობრებო სასმისები. ფერს. გენაცვალეთ. წითელს ვერ ავსვამ, თეთრს სვამ. ხმაურია კაცო. აი გადაიყვანეთ მიკროფონები მიგვიწე ახლა. აბა, გიორგი შენთანა ვარ, აბა ვერც. დავლოცოთ ეს უცნაური ახალი წელი. აუ, რავი, ამან გამაგარია, რაღაც ხო არის, ხო? კაი, რადგან უკვე ყველა ვართ, მოდი დავიწყოთ საჩუქრების გახსნა. 1 2 3. ძვირფასო სანტა, ვიცი რომ ახალ წელს შენც ძალიან უცნაურად კარანტინში ხვდები. ამიტომ ამ რთული წლის დასასრულს მინდა რომ საჩუქარი მე გამოგიგზავნო. ამ ახალ წელს ხომ უცნაურობები ხდება. კეთილი სურვილებით, ნიკა. აბა გილოცავ, გილოცავ. ამ ახალ წელს უცნაურობები უხდება. ამიტომაც წელს განწყობის შესაქმნელად უცნაურობების კეთება გვჭირდება. აიტექნიქსი გილოცავთ ახალ წელს.